ციგნი კომუნისტების დროს იწერებოდა და დასრულება ვერ მოასწრო. მოგვიანებით დისიდენტური რომანის სიუჟეტზე გახმაურებული ფილმი მონანიება შეიქმნა. ნოდარ წულეისკირი ამბობს, რომ ფილმით გამოწვეულმა ხმაურმა დრო წაართვა. საქართველოში მომხდარმა ისტორიულმა ძვრებმა კი საერთოდ შეაჩერებინა მუშაობა. 91 წლის მწერალი ვარლამ არავიძის ამბავს ისევ უბრუნდება. აფთრების პირველი ნაწილი რამდენიმე დღის წინ ხელმეორედ გამოიცა. რომანის ფინალს კი შვილიშვილის დახმარებით წერს. 90-იან წლებში იგი უზენაესი საბჭოს დეპუტატი და კულტურის მინისტრი იყო. სამოქალაქო ომის შემდეგ ცნობილი მწერალი ქალაქიდან შორს სახლდება. ნოდარ წულეისკირის მოგონებები სპეციალურად პანორამისთვის. შორენა კოპალეიშვილი მოგიყვებათ. საბურთალოს ქუჩაზე ერთმანეთის მეზობლად მცხოვრები მუხრანის გოგო და ჩემი შვილი მსგავს სტატიას გადააწყდნენ. ორივე ქალმა თბილისი გადაატრიალა და ჟურნალისტი მოძებნა იმის გამოსარკვევად, თუ საიდან მოიპოვა მსგავსი ცნობა, სიცრუეს რატომ წერდა. არის იარები, რომლებიც არ ჩანს. მათი გადატანა მხოლოდ მარტოობაშია შესაძლებელი, წერს ნოდარ წოლეისკირი საკუთარ მოგონებებში. 20 წელი წერაქვში. გზას ჩანაწერების წიგნიდან მონანიების სიუჟეტის ერთ-ერთ ავტორთან წერაქვში მივყავართ. მიღების შემდეგ დავასრულე ცხოვრება, რომლითაც იქამდე ცხოვრობდი და დავიწყე ახალი. ვიპოვე ადგილი, სადაც საჭირო ვიყავი. სამოქალაქო ომის შემდეგ მწერალი და საზოგადო მოღვაწე ნოდარ წულეისკირი ქალაქს განერიდა. 1992 წლიდან ეს სახლი სოფელ წერაქვში მის თავშესაფრად იქცა. ადამიანი, რომელიც ცხრის შურისიები თავსი, აი მის სიყვარული სხვანაირი უნდა იყოს. ჩანაწერებს უკვე წლებია დამოუკიდებლად ვეღარ აკეთებს, მარჯვენა აღარ ემორჩილება, მაგრამ წერას საკუთარ შვილიშვილთან ერთად მაინც აგრძელებს. ჩვენთან ერთად იბრძვის საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. 20 წლის წინ სოფელ წერაქვამდე მის ცხოვრებაში იყო ეროვნული მოძრაობა და სამოქალაქო ომი, საქართველოს რესპუბლიკის კულტურის მინისტრობა, უზენაესი საბჭოს დეპუტატობა, ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობა და კინოსტუდია „ქართული ფილმი“. თანამდებობის მსურველი კაცი არაზროს ყოფილვარ. იყო დრო, როდესაც კულტურის მინისტრობა შემომთავაზა დამოუკიდებელი საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა. თავი ვიმართლე, მწერალი ვარ, ჩემი საქმე მაქვს და არ შემიძლია მეთქი. გოეთე ფინანსთა მინისტრი იყო. შერა ისეთი მწერალი ხარ, უარსო მეუბნები, ხმა გამაკმენდინა. მე როგორც უფრო არა პოლიტიკოსი, კულტურის მინისტრობა მერგო. შეათან ურთიერთობა იყო ძალიან დიდი მეგობრული ურთიერთობა და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, არა მარტო ჩემთვის, საზოგადოებისთვისაც. ესე იგი, ეს იყო ისეთი ადამიანი, რომელმაც ესე იგი საქართველო მოაქცია, ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ახალი ქვეყანა, ახალი დროება შექმნა. წყვიების ქვეშ მომყოლებარ მრავალჯერ. მაინც გადავრჩი, მაინც ესე იგი. წერაქვში სიტყვა პატრიოტის მნიშვნელობა პირველად სოფლის სკოლის მასწავლებლისგან მაშინ გაიგეს. ხალხმა ამ კუთხის მომავალი მეჩამაბარა. საკუთარი შვილების ბედი ღვალი მანდო. ქართული სკოლის დირექტორად დამნიშნეს. ქართულს ვასწავლიდი ღმაწვილებს, დავიარებოდი ეული, უარყოფილი და ტვირთად დავატარებდი დაუწერელი მკვდრაცშობილი პერსონაჟებისა და გმირების სახეებს. წერაქვის ჩანაწერებამდე კი ახლა მასზე მოგონებებს ნოდარ წულეისკირის სხვა ცხოვრების წარსულიდან თბილისშიც იხსენებენ. ეროვნული მოძრაობის პერიოდში ბოდო ნოდარი გვალი მაგიდის სიაში იყო მესამე. პირველი ბუნებრივია იყო ზვიადი, მეორე იყო მუხრანი და მესამე იყო ბოდო ნოდარი. ზვია ძალიან უყვარდა და პატივცემდა. ეს ნოდარის ეროვნული კაცი იყო, მაგრამ არასდროს ეს ეროვნულობა მასთან აი პლაკატურ
ასე ლოზუნგურ სახეს არაზოს არის ძენ და იყო დრო როდესაც ცეკას რუსიფიკატურ პოლიტიკას და ქართულ სიტყვასთან ომს ორად ორი ადამიანი წერლობიდან ორად ორი ადამიანი ებრძოდა ეს იყო რევა ჯაფარიძე და ეს იყო ნოდარ ტულეისკირი ისინი ებრძოდნენ იმას რომ ჩვენ არ გავრუსებულიყავით მამა და ნოდარი მეგობრობდნენ იგი ძალიან კარგი წარმოდგენისა იყო ნოდარზე ვინაიდან ნოდარი და ჩემი აზრით ეს გახლავთ რომ და ალბათ ყველა იმ ადამიანის ვინც ბატონ ნოდარს ახლოს იცნობს რომ იგი არის მეტის მეტად წესიერი მეტის მეტად განათლებული გულისხმიერი ადამიანი ნოდარისნაირი ადამიანები მართლაც დღესდღეობით იშვიათობაა და მე ვიტყოდი რომ იგი არის მასზე თამამად შეიძლება ითქვას რომ იგი არის ჩვენი თანამედროვეობის სინდისი თუ კი ვინმე შეიძლება ეწოდოს ინტელიგენციის წარმომადგენლებიდან ერთ-ერთი მათგანი გახლავთ სწორედ ნოდარი ქართული ინტელიგენციის მრავალსაუკუნოვანი ოცნებისთვის ბრძოლას ბევრი მნიშვნელოვანი მიზეზი ჰქონდა. ბრძოლა კულტურის ძეგლების, ქართული ენისა და ადამიანის უფლებების დასაცავად, როგორც მაშინ, დღესაც ახალი თაობისთვის მისი მთავარი გზავნილია. არ დავგარგოთ ეს რაც მონაპოვარი რაც გვაქვს. ეს არის ქართული ენა, სამშობლო, ეს ცნებები, ეს სამშობლო სიყვარული, ეს გაუფასურებულია ცოტა. ხო და აი აქ ამ ხრივ გვართებს ცოტა გამოაფხიზოთ საზოგადოება ალბათ. თუთარჩელა დავით აღმაშენებლის ქვა, რაც გინახავს ვეღარ ნახავ. არაერთი კრებულის, მოთხრობისა და სცენარის ავტორის შემოქმედებაში ეპოქალური კინოსურათის სიუჟეტიც ჩაიწერა. შურისიების ამსახველი ყველაზე მძიმე ამბავი ნოდარ წულეისკირის დისიდენტური რომანიდან აფთრები მონანიების სიუჟეტად იქცა. სინამდვილეში ეს ჩემგან დაიწყო. მე ჩენგის ვეუბნებოდი, რომ ჩემი გვარი არ ახსენებდა, იმიტომ რომ ჩემი გვარის ხსენება გამოიჭრებდა ათას იმას. განაცხადი იყო, სცენარის არ იყო ჯერ. და ასე დაბრუნდა ჩვენ მიცანება და შემდეგით სცენარის წერას. მაგრამ ჩემი გვარი არ უნდა ყოფილიყო. მე დავრჩი სცენარის ავტორობის ფული გადამეხადე სხვადასხვა. მოგვიანებით თენგიზ აბულაძემ გაზეთ კომუნისტში გამოქვეყნებულ ინტერვიუში უკვე დაუფარავად განაცხადა, რომ ფილმს ჰყავდა ანონიმური ავტორი. აფთრები ახლა მეორედ გამოსცეს. რომანი პირველად 1995 წელს გამოიცა. ვარლამ არავიძეს მალე ახალი პერსონაჟი დაუპირისპირდება. გააფთრებული შურისმაძიებლის შესახებ რომანს აუცილებლად ექნება გაგრძელება. სიყვარული რაღაც ფერს მიწევს, ამეტანი ის არის, რა ქვია, გააფთრებული ისეთი ნაწარმოები. მაგრამ აუცილებელია, ესე იგი, თუ ჩვენ ეს ამ ჭიგნის მეორე ნაწილი თუ იქნება შურისძიების აფთრობიდან გამოიყვანს სიყვარული მასზე შეყვარებული გოგო. გენიალური აზრია.